ბიძინა ივანიშვილი არაპირებს მისთვის დაკისრებული ჯარიმის გადახდას. ამის შესახებ მან გურია ნიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მე მინდა დავაწყნარო საქართველოს მოსახლეობა და ვუთხრა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ერთი კაცია ისტერიკაში და ის კარგად ხვდება, რომ ყველაფერი მიდის ლოგიკური დასასრულისკენ. ამიტომ მას უნდა რომ წინააღმდეგობა გაწიოს, მაგრამ ყველაფერი განვითარდება ლოგიკურად და ერთი კაცი ვერ შეძლებს საქართველოს მოსახლეობის შეჩერებას, აცხადებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი.